გამარჯობა ამბებს 4-ზე ნინო ჟიჟილაშვილი წარმოგიდგენთ ორი სპეცოპერაცია ერთმანეთის პარალელურად ერთი ფონიჭალაში თავისუფლების ქუჩაზე მეორე თბილისის შემოსასვლელთან აღმაშენებლის ხეივანში ტელეკომპანია პირველი ორივე ოპერაციას Facebook Live-ში პირდაპირ ეთერში აშუქებდა მათგან ექსკლუზიურად ფონიჭალას წინასწარი ინფორმაციით სპეცოპერაციები ნარკოლიარიზატორების წინააღმდეგ მათ გამოსავლენად მიმდინარეობს ორ კორესპონდენტს ხედავთ თქვენ ახლა კადრში გიორგი კიკაბიძე სანდრო თოდაძეს ვიწყებთ ფონიჭალით და გიორგი კიკაბიძე გიორგი, რა ხდება არის თუ არა რაიმე შედეგი სახეზე დააკავეს თუ არა ვინმე და ამოღებულია თუ არა რაიმე ნარკოტიკი, რაიმე ხილული მასალის შესახებ თუ შეგიძლიათ რამე გითხრათ? Pirvelis გადამღები ჯგუფის შემთხვევით შეეწრო სპეცოპერაციას ქვემო ფონიჭალაში. ამ წუთებში აქ იმყოფებიან თავისუფლების ქუჩაზე სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენლები. ჯერჯერობით სპეცოპერაცია არ დასრულებულა. Pirvelistvis ცნობილია იმ ადამიანის ვინაობა, რომელსაც სავარაუდოდ აკავებენ, თუმცა ჩვენ მის სახელდაგვა შეგნებულად არ ვასახელებთ. ამ წუთებში სავარაუდოდ ეჭმიტანილის სახლში მიმდინარეობს ჭხრეკა. ჩვენ ვესაუბრეთ სავარაუდო ეჭმიტანილის ადვოკატს, ის მას არ უშვებენ მიმდებარე ტერიტორიაზე. ვინაიდან ამ წუთებში სავარაუდო ეჭმიტანილის სახლში მიმდინარეობს სხვადასხვა საგამოძიებო მოქმედებები, როგორც უკვე გითხარით, სპეცოპერაცია ქვემო ფონიჭალაში ჯერჯერობით დასრულებული არ არის. ჩვენ ვესაუბრეთ აქ მეზობლებს, თუმცა ისინი კომენტარის გაკეთებისგან თავს იკავებენ, როგორც იცით, წინა კვირას ჩატარდა სპეცოპერაცია, სამართალდამცველებმა დააკავეს ძმები ჯაფაროვები სისხლის სამართლის კოდექსის 260 მუხლით, რაც ითვალისწინებს ნარკოტიკული საშუალებების შენახვა გასაღებას. ჯერჯერობით შინაგან საქმეთა სამინისტროს არ გაუცელებია ოფიციალური განცხადება. სავარაუდოდ საზოგადოება პირველის მაყურებელი მოგვიანებით გაეცნობა დეტალურ ინფორმაციას სპეცოპერაციის შესახებ. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ პირდაპირ ეთერში ის კადრები, რომელიც პირველის გადამღებმა ჯგუფმა გადაიღო და ასევე ის კომენტარი შეგვიძლია მოვისმინოთ, რომელიც ცოტა ხნის წინ ჩვენ ჩავწერეთ, ჩვენ ვესაუბრეთ ერთ-ერთი სავარაუდო ეჭმიტანილის ადვოკატს. სადაც არიან იქ მიდით აქ რა დამოსუხართ ვერ გავასწორებ. სხვა ადგილზე არიან. არ ვიცით, ჩვენ სხვაგან არიანო, იძახიან, მაგრამ არ ვიცით სად არის. ჩვენ არ ვიცით. ერგეთქვია, ჩემი რაც არია. მიდი მას შეიკითხე რას გადაიღე. არ ვიცი, მე არაფერი არ ვიცი გინახთოლა. აი, ეს კარგად ვიცი ვინ არის, რა ვიცი. იმყოფება თქვენი აზრით. ვიცავ აბას გულუგუსეინოვს. ვიყავი მისული მის სახლთან, მაგრამ სპეცნაზმა არ შემიშვა, ესე იგი ამით არ ღვევს მის ყველანაირ უფლებას, უხეშად არ ღვევს კანონს, არ მაძლევს, მოქალაქეს არ აძლევს ყავდეს დაცვა. თქვენ ვისი ადვოკატი? მე ვარ ერთ-ერთი პიროვნების, ესე იგი აბას გულუგუსეინოვის, რომლის სახლშიც მიდის ამ წუთებში ჭხრეკა და მე არ შემიშვეს, არ მასწრებენ. რატომ აკავებენ? მოვედი მე დამირეკეს არ ვიცი რაღაც სპეცოპერაცია ტარდება ნარკოტიკებთან დაკავშირებით მოვედი მაგრამ ჩემ უფლებების შესრულებას არ მაძლევენ სპეცნაზელები. როგორც უკვე გითხარით, სპეცოპერაცია ქვემო ფონიჭალაში თავისუფლების ქუჩაზე ამ წუთებშიც მიმდინარეობს. ამ წუთებში სამართალდამცველები იმყოფებიან ეჭმიტანილის სახლში. სავარაუდოდ ამ წუთებში მიმდინარეობს ეჭმიტანილის სახლის ჭხრეკა. უფრო დეტალურად როგორ განვითარდება მოვლენები მიმდებარე ტერიტორიაზე, ჩვენ შემდეგ გამოშვებებში უფრო მეტად და დეტალურად მოგაწოდეთ ინფორმაციას მორიგ სპეცოპერაციასთან დაკავშირებით. მადლობა ფონიჭალიდან გიორგი კიკაბიძე გვერდებოდა, როგორც მან კიდევ ერთხელ გითხრა, თავისუფლების ქუჩაზე მიმდინარეობს ნარკოტიკული რეალიზაცია ტორის მიმართ კონკრეტული სპეცოპერაცია. ჩვენ არ გვითქვავს სახელები და გვარები, ვინაიდან ისინი ჯერ არ არიან ბრალდებულნი. შესაბამისად, დღის განმავლობაში ჩვენ უფრო მეტ დეტალსაც გავიგებთ ამ თემაზე. ახლა ჩვენ გადავდივართ დიღმისკენ, ვინაცვლებთ, სადაც არის კიდევ ერთი სპეცოპერაცია მიმდინარეობს, უფრო სწორად სანდრო თოდაძე ყავს ახლა პირდაპირ ხაზზე. სანდრო, გისმენთ. აღმაშენებლის ხეივანში ჩატარებული სპეცოპერაცია უკვე დასრულებულია, დაკავებული, რომელიც ცენტრალური კრიმინალური პოლიციის თანამშრომლებმა დაახლოებით 9 საათის წინ აიყვანეს აქ დიღმის ტრასაზე, უკვე გადაყვანილია სავარაუდოდ წინასწარი დაკავების იზოლატორში. რაც შეეხება სპეცოპერაციის დეტალებს, ჩვენთვის როგორც არის ცნობილი, როგორც უკვე გითხარით, ერთი პირი არის დაკავებული და სწორედ ერთი ბრალდებულის აყვანის პროცესს დავესწარით ჩვენს, რომლის კადრებს მაყურებელი ახლა ეთერში
თეთრ ეთერში ხედავს. ასევე ჩვენთვის არის ცნობილი, რომ დაკავებული სავარაუდოდ იმყოფებოდა ავტომობილში, ავტომობილიდან აიყვანეს სამართალდამცველებმა და ავტომობილში იმყოფებოდნენ სავარაუდოდ ბრალდებულის ახლობლები, სავარაუდოდ ოჯახის წევრები და მცირეწლოვანი ბავშვები. სპეცოპერაცია საგამოძიებო მოქმედებას ვატარებთ არში. რასთან დაკავშირებით? საგამოძიებო მოქმედებას ვატარებთ, რა და? ფეისბუქში და დაგვაცადეთ საგამოძიებო მოქმედებები და всё. რატომ დაგვაცადეთ? საგამოძიებო მოქმედებას ვატარებთ. საგამოძიებო მოქმედებას. არ ვიცი ჩვენ არაფერით მომ არ აქ საიდან აღმოჩნდა? მე სახლიდან მოხვედი აქ. გავიარე რა. და სპეცოპერაცია იყო გადაწყებული. დაწყებული იყო კიდევ. და რა ხდება? არ ვიცი არაფერი მაგანაც მარტავდი და დაკავების პარჩა ეს არის ის. არა. რა გაიგე? არაფერი არ დამინახი. მოგეთ როგორც ჩვენმა კორესპონდენტმა შეგვატყობინა, დიღომში მიმდინარე სპეცოპერაცია დასრულებულია, ფონიჭალაში კი კვლავ გრძელდება. ჩვენი საინფორმაციო სამსახური მოგვიანებით შეგატყობინებთ ამ ორი სპეცოპერაციის მეტი დეტალის შესახებ ინფორმაციას. დღეიდან ძალაში შედის ცვლილებები ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსში, შესაბამისად აკუსტიკური ხმაურის დასაშვები ნორმების გადამეტება და ასევე ღამის საათებში პიროტექნიკის გამოყენება ადმინისტრაციული წესით დაისჯება. ღამის საათებში იგულისხმება დრო 23 საათიდან 8 საათამდე. საჯელი პირველ ჯერზე გაფრთხილებით დაიწყება იგივე ქმედების 1 წლის განმავლობაში გამეორების შემთხვევაში ფიზიკური პირი 150 ლარით დაჯარიმდება, იურიდიული პირი 500 ლარით. ჯარიმები იზრდება შემდეგ ჯერზე ფიზიკური პირის შემთხვევაში 300 ლარამდე, იურიდიული პირის შემთხვევაში 1000 ლარამდე. ხმაურთან დაკავშირებული აკრძალვა არ ვრცელდება საავიაციო სარკინიგზო, მათ შორის შესაბამისად მეტროპოლიტენის, საზღვაო და საავტომობილო ინფრასტრუქტურაზე, შეკრება მანიფესტაციებზე, დღის საათებში მიმდინარე სამშენებლო და სარემონტო სამუშაოებსა და ადგილობრივი თვითმმართველობების მიერ დანიშნულ მათთან შეთანხმებულ საჯარო ღონისძიებებზე. პიროტექნიკის გამოყენებაზე ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა არ გავრცელდება. ახალი წლის სადღესასწაულო დღეებზე 31 დეკემბრიდან 2 იანვრამდე, ასევე 13 იანვარს, ასევე საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს 26 მაისს და სახელმწიფოებრიობის აღდგენის დღეს 9 აპრილს. მოკლედ ასეთია რეალობა, რომელიც დღეიდან დადგება. ჩვენ ახლა ხაზზე გვყავს ამ საკითხის ერთ-ერთი ინიციატორი ლევან გოგიჩაიშვილი ქართული ოცნებიდან, რომელმაც იმუშავა ამ თემაზე. ლევან, გამარჯობა, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მაინტერესებს რა კონკრეტულ შედეგსელით არის უკვე პირველი ნიშნები ნეგატიური გამოხმაურებების ბიზნესმენთა მხრიდან, განსაკუთრებით რესტორნების მეპატრონეების მხრიდან, სადაც ხდებოდა ხოლმე ვთქვათ ასეთი ხმაური და ამერიდან ისინი დაისჯებიან. მაინტერესებს საერთოდ ჯამში ეს პროცესი მაინც შეგიძლიათ თუ არა შეაფასოთ, რომ პოზიტიურ შედეგს მოიტანს. რა თქმა უნდა, მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმებით თქვენს მსმენელს. რა თქმა უნდა, ეს მოიტანს პოზიტიურ შედეგს, იმიტომ რომ მეორე მხარეს თქვათ რაფასეულობაც დევს, რომ ნახოთ ეს გაცილებით უფრო მეტია, თქვათ ის წუხილები, ჰიპოთეტური წუხილები, რომ შეიძლება რაღაცა დაზიანდეს. მე ვფიქრობ, რომ არაფერიც არ დაზიანდება. ხშირ შემთხვევაში უბრალოდ ამ ადამიანებს მოუწევთ ან თქვათ იზოლაციები გააკეთონ, რომელიც გაიცავს თქვათ გარე სივრცეს თქვათ ხმაურისგან, ან ელემენტარულად ჩაუწიონ ხოლმე მუსიკა, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ჩვენთან აღიქმება, იმიტომ ყველანი ვცხოვრობთ ამ ქალაქში და ვიცით ხო, რომ ერთ მაგიდაზე რო ზიხავს, შეიძლება გვერდზე მждом შენს მეგობარს ვერ დაელაპარაკო, იმ ხელა ხმაზე ხდება ხოლმე აი ამ მუსიკის ჩართვა და ეს გონიათ რომ ეს ნორმალურია და ეს ისეთ ხება, როდესაც ადამიანებს ელემენტად ეს აღიზიანებთ. ეხლა რაც შეეხება თვითონ წუხილებს, რამაც შეიძლება ეკონომიკური რაღაც ზიანი მოიტანოს. მინდა გითხრათ ხაბატონინო, რომ ესე არ არის. ჩვენ მქონდა სამუშაო ჯგუფის ფარგლებში ძალიან ბევრი შეხვედრა. და ჩვენ ძალიან ბევრი რამ დავთვალეთ ამ შეხვედრის დროს, როგორც თქვათ, შესაძლო ეკონომიკური განახარჯები, რაც უნდა გაწიონ თქვათ ამ ადამიანებმა და ის ზიანი, რასაც იღებს საერთო ჯამში ჩვენი საზოგადოება და სახელმწიფო. ეხლა ვიღაცას გონია, რომ თქვათ, თუ ის ფულს შეულობს, ამის გამო სხვა ადამიანმა უნდა დაკარგოს ჯანმრთელობა. და მინდა გითხრათ, რომ სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის შესაბამისი ანალიზი დევს და ჩვენ შეგვიძლია
ნებისმიერ თქვენთაგან შეუძლია ეს ნახოს, მისაწვდომი არის ინტერნეტ სივრცეში, რომ ხმაურით გამოწვეული ჯანმრთელობის დაზიანება 36%-ით აღემატება თამბაქოს მიერ მიღებულ ჯანმრთელობის დაზიანებას. და ეს არის დამახასიათებელი განსაკუთრებით თქვათ დიდი ქალაქებისთვის. ეს არის დიდი ქალაქის პრობლემა არის ეს. ჩვენ გვქონდა შეხვედრა უამრავ ადამიანთან და უამრავი თბილისის სხვადასხვა ქუჩებიდან იყვნენ წარმომადგენლები და ისინი ამბობდნენ, რომ მათი ცხოვრება არის გაუსაძლის. ისინი იმყოფებიან პერმანენტულ არაადამიანური მოპყრობის დროს, იმიტომ რომ მათ არ აქვს საშუალება ელემენტარულად დაიძინონ და ეს აისახება მათ ჯანმრთელობაზე და არის უამრავი ჩამონათვალი. თქვენ შეგიძლიათ მოიწიოთ სამედიცინო დარგის სპეციალისტები და ისინი გეტყვიან რა დაავადებებს პროვოცირებს ხმაურისგან მიღებული თქვა დარღვეული ჯანმრთელობა და რა შედეგი შესაძლებელია დაუდგეს. რატომღაც არავის არ ახსენდება ის დანახარჯები, რასაც მე სახელმწიფო იღებს წევს თქვა სოციალური კუთხით, მაგალითად ჯანმრთელობის დაზღვევაზე თქვა და რეაბილიტაციაზე. არავინ, ამიტომ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ამ პრობლემაზე, ეს არის კომპლექსური პრობლემა. კი შესაძლებელია რაღაცა ვიღაცებს მოუწიოს რაღაც დანახარჯის გაკეთება, მაგრამ ეს არის ზღვაში წვეთი იმასთან, რაც ზოგადად ზიანი ადგება საზოგადოებას და ეს არ არის თქვათ ერთი და ორი ოჯახის პრობლემა. თქვათ ეს არ არის მარტო თაწმინდელების ან სლოვაკელების პრობლემა, ან ძველი თბილისში მაცხოვრებელი ადამიანების პრობლემა. ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, ეს პრობლემა აწუხებთ აგლაძის ქუჩის მოსახლეობას, მაგალითად დიდუბეში, ეს პრობლემა აწუხებს პეკინის მოსახლეობას, საბურთალოს ქუჩის მოსახლეობას. მთელ თბილისში, გლდანში, ვარკეთილში, ბათუმში აწუხებთ ეს პრობლემა. ამიტომ ეს არის გლობალური პრობლემა, ეს არის პრობლემა, რომელსაც ჩვენ ხედავთ და ყველა აღიარებს ამ პრობლემის არსებობას და ჩვენ ეს პრობლემა რო დავინახეთ, ჩვენ შესაბამისი ამ პრობლემის მოგვარების გზა მივიჩნიეთ ის, რომ შემუშავებული იყო პირველი ტექნიკური რეგლამენტი, რომელიც დაამტკიცებდა მთავრობა და ამ რეგლამენტის დარღვევისთვის ჩვენ პარლამენტმა შემოვიღეთ სანქცია ადმინისტრაციულ სამართალდაღღვევათა კოდექსში, რომელიც გამოყენებაც მოხდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ აღნიშნული ნორმის გადაჭარბებაზე მოხდება დარღვევა. ეს არის და ეს. ლევან, უკაცრავად, აი კითხვა მაქვს, კონკრეტული რეგულაციები ამ მომენტამდეც მოქმედებდა, თუმცა ამან ვერ შეეზღუდა მსგავსი ტიპის ხმაური ღამის განმავლობაში კონკრეტულ ქუჩებზე. მე მაინტერესებს ამ შემთხვევაში, აი მოქალაქეებს რო განვუმარტოთ, რა თქმა უნდა, ისეთი რეგულაციები არის, როგორც ახლა დაიდო, მაგრამ რაღაცა კონკრეტული პროტესტის გამოხატვა დაერკვა პატრულში, შემდეგ ამ ყველაფრის შეზღუდვა მოქალაქეს შეეძლო. ახლა როგორ იქნება? მაინტერესებს აუდიტორიას რომ აუხსნათ. ეს საჭიროა ისევ მოქალაქეების აქტივობა, თუ თვითონ პოლიცია შეძლებს რომ ხმაურის შემთხვევაში მიაკითხოს იმას, ვინც ხმაურობს და ეს კონკრეტული ჯარიმები გამოწეროს იმისთვის, რომ უფრო აქტიურად იგრძნოს მან ვინც არღვევს კანონს ეს პრობლემა, უფრო სწორად ამ პრობლემის მოგვარებაში ჩაერთოს თვითონაც. მადლობა კითხვისთვის, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ესე არ ყოფილა. არ ყოფილა არანაირი ნორმა, რომელიც დაიცავდა და მიცემდა საშუალებას ადამიანს დაეცვა თავისუფლება. მე მაგაში გეთანხმებით, რომ ხდებოდა გამოძახება და მინდა გითხრათ, რომ 2016 წელს სტატისტიკით დაახლოებით 7000-მდე გამოძახება არის ამ პრობლემასთან დაკავშირებით, მაგრამ ეს გამოძახება იყო ფაქტობრივად ფუჭი, იმიტომ რომ როდესაც პატრული ადგილზე მიდიოდა, პატრულს არ ჰქონდა მექანიზმი რაიმე ფორმით ან გაეფრთხილები, ან დაეჯარიმები, ან რამენაირად აღეკვეთა, თქვათ, ეს ადმინისტრაციული სამართალდარღვევა. ანუ მას არ ჰქონდა ამის მექანიზმი. მინდა გითხრათ, რომ იმ შემთხვევაში, აი 7000 შემთხვევაში, უბრალოდ პატრული მიდიოდა და თხოვდა დამრღვევებს, პოტენციურ დამრღვევებს, რომ მათ შეეწყვიტათ, თქვათ, ესეთი საქმიანობა, რომელიც არღვევდა სხვა ადამიანის ან მყუდროებას, ან მათ უფლებას. ანუ თხოვნის დონეზე იყო ეს. პატრულს არ ჰქონდა არანაირი მექანიზმი ჩარეულიყო, ან რაღაცა იძულების წესით მოეხდინა, ან დაეჯარიმებინა, ან თქვათ, სხვა აღეკვეთა ეს პროცესი. ეს ესე არ იყო.
ჩვენ შემოვიტანეთ ეს სანქცია აი ამ საკანონმდებლო ცვლილებით ზუსტად როდესაც უკვე პატულს ექნება უფლება დააჯარიმოს, გამოუწეროს, პირველ ჯერზე გააფრთხილოს, ოღონდ ეს გააფრთხილოს არა პიროტექნიკის შემთხვევაში, პიროტექნიკის შემთხვევაში პირდაპირ ხდება დაჯარიმება გაფრთხილების გარეშე. და ხმაურის ნორმების გადაჭარბების შემთხვევაში პირველ ჯერზე გააფრთხილოს და წელიწადის განმავლობაში მეორე ჯერ და ყოველ მესამე და მომდევნოზე უკვე თანხები არის შესაბამისი, რომელიც არის მინდა გითხრათ სერიოზული ჯარიმები და ბუნება არის ესეთი ამ ჯარიმის, მაგალითად თუ ადამიანი არ წყვიტავს თავის საქმიანობას, რამდენჯერაც გამოიძახებენ, მას უკვე იმდენჯერ დააჯარიმებენ და უკვე რაღაცა 2-3 საათის განმავლობაში ამ ადამიანს შეიძლება ისეთი ჯარიმები დაუგროვდეს ან იურიდიულ პირს, რომ უბრალოდ ან სხვა გადაწყვეტილება უნდა მიიღოს, ან იძულებული იქნება შეწყვიტოს რაღაცა საქმიანობა. იმიტომ რომ ეს უფრო მეტი ფასეულობა დევს აქეთ ამ მხარეს, ვიდრე კონკრეტული ადამიანის სიამოვნება ან თქვათ მის მიერ მიღებული ეკონომიკური შემოსავალი. მოგეუბნებით, 10,000-ობით ოჯახის პრობლემა არის და 10,000-ობით ოჯახს 10,000-ობით ადამიანის ჯანმრთელობა დგას კითხვის ნიშნის ქვეშ აი ამ პრობლემიდან გამომდინარე და ჯანმრთელობის უფლების გარდა არსებობს თქვათ კონფლიქტები, როდესაც ხედავენ ადამიანები, რომ ვერავინ მათ უფლებას ვერ იცავს და მიდიან და პირადი საქმის გარჩევაზე და ესეთი კონფლიქტურ სიტუაციები იქმნება და ამას ახლავს მერე სისხლის სამართლის დანაშაული და ცალკე კიდე პრობლემა. ამიტომ ამ შემთხვევაში ჩვენ დავინახეთ ეს რეალური პრობლემა და ამ პრობლემის გადაჭრისთვის ყველაზე იოლი გზა იყო აი ამ სანქციის შემოღება ზუსტად აი ამ ფორმით. ჩვენ ძალიან დიდი ხანი ვმუშაობთ, 3 თვეზე მეტი ხანს გაგრძელდა ეს მუშაობა და ყველა მხარე იყო ჩართული. ის მხარე, ვინც იყო დაინტერესებული ამ კანონის მიღებით და ის მხარე, ვინც არ იყო დაინტერესებული ამ კანონის მიღებით. აქ იყო ჩართული სახალხო დამცველი, ბიზნეს ომბუდსმენი, შინაგან საქმეთა სამინისტროს, ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლები, სხვადასხვა ასოციაციები, გაერთიანებები, იგივე რესტორნების და ბარების გაერთიანება, ასევე იყვნენ ჰოსტელების და სასტუმროების გაერთიანების წარმომადგენლები, რომლებსაც ერთი სული ჰქონდათ ამ კანონს ოდის მივიღებდით, იმიტომ რომ ფაქტობრივად ბანკროტის წინაშე დგას ის ბიზნესი, რომელიც არის დაკავებული პატარა სასტუმროების, ჰოსტელების ბიზნესით, რომლებიც ძირითადად არიან ძველ თბილისში განთავსებული. მინდა გითხრათ, რომ ძალიან სერიოზული პრობლემის წინაშე იდგა, მაგალითად სასტუმრო ჰილტონი ბათუმში, რომელიც ამბობდა, რომ ჩემ დამსვენებელს არ მოწონს მაგალითად ის რომ თქვა ბულვარისგან მოდის ხმაური თქვა რომელიღაცა დაწესებულებებიდან და საერთოდ აპირებდა გასვლას ბაზრიდან ჰილტონი. ამიტომ ჩვენ ეს გადაწყვეტილება რომ ისე არ მიგვიღია რომ ეს იყო მაგალითად ჩემზე დამოკიდებული და ჩემი სურვილიდან გამომდინარე ან ბექაუდიშარიას სურვილიდან გამომდინარე ან თქვა იურიდიული კომიტეტის სურვილიდან გამომდინარე. არა, ჩვენ ძალიან სერიოზულად ვიმუშავეთ ამ საკითხზე და ამ გადაწყვეტილებაზე მივედით მაშინ, როდესაც ვნახეთ, რომ პირველად არანაირი ეკონომიკურ ზიანს არ მოუტანს ამ კაფე-ბარებს, მათ უბრალოდ მოუწევთ სხვა ადამიანებს ელემენტარულად პატივიცენ და ელემენტარულად ხშირ შემთხვევაში ოდნავ მაინც დაუწიონ ხმას და მარტო ბარებზე არ არის აქ საკითხი, აქ არის მაგალითად დაწესებულებების თქვა სამვენტილიაციო აგრეგატებზე საუბარი, აგლაძის ქუჩაზე შესაბამის საამქროები, რომლებიც ყველანაირი წესის დარღვევით მუშაობენ და უბრალოდ მათ ელემენტარულად უნდა ჩაჯდნენ იმ პირობებში და იმ ლიცენზიის პირობებში, რა ლიცენზიის პირობებითაც მათ ამ საქმიანობის უფლება აქვთ მიცემული. ჩვენ უნდა მოვაწესრიგოთ რაღაცა საკითხები. აქედან გამომდინარე არის ხალბატონო ნინო, მინდა გითხრათ, რომ ამაზე დიდი პრობლემა არის მაგალითად სახანძრო ტექნიკური რეგლამენტი, სადაც პიროტექნიკის გამოყენება სხვადასხვა მიმართულებებში წესები არის დასაცავი და აღარ იქნება ამდენი უბედურება, ამდენი ხანძარი, ამდენი რაღაც პრობლემა აქედან გამომდინარე, იმიტომ რომ თუ ჩვენ დავიცავთ ჩვენი ეკონომიკური საქმიანობის დროს სალიცენზიო პირობებს, სადაც უნდა დავიცავთ სახანძრო უსაფრთხოება, უნდა გავითვალისწინოთ სხვადასხვა მიმართულებები. ეს პრობლემები ამ ხალხში. ამიტომ ეს კანონიც არის მიმართული იმისთვის, რომ წესრიგი კარგი გაგებით წესრიგი დაამყარდეს და ყველა მაკეთოს საქმე იქიდან გამომდინარე, რაც მას აქვს, ისი უფლებაც აქვს. მე არ მაქვს უფლება ჩემი ეკონომიკური საქმიანობა ისე წავმართო, რომ თქვენი ჯანმრთელობის უფლება დავარღვიო. გასაგებია, მოდით შემდეგ კითხვაზე გადავიდეთ და უბრალოდ ბოლო კითხვაზე. ლევან, ხომ გესმით ჩემი უკაცრავად კითხვა მაქვს ასეთი, რაც ახლა თქვენ თქვით? დავამთავრებ და ეხავე. დიახ, აღარ გვაქვს ბევრი დრო, ამიტომ თუ შეიძლება რომ მოკლედ, დიახ.
კი ბატონო. ანუ რაც არის ბუნებრივი კულტურის ნორმა და თამდევით განვითარებული საზოგადოების ამის დაცვა არის საჭირო და თქვენ თვითონ ნახავთ ხალბატონ ნინო რომ როდესაც ჩვენ გავაკეთებთ ამ მონიტორინგს და შევხედავთ რა მოხდა რა შეიცვალა თბილისში ბათუმში და სხვა ქვეყნის იმაში სხვა ქვეყნის ტერიტორიაზე აღმოვაჩენთ რომ ეს პრობლემა აღარ იქნება. კარგით. როდესაც დარეგულირდა ხა ბევრმა მაგალითად უკვე ჩაუწია ხმას, ან თქვა დაიწყო რაღაცის ცვლილება და რაღაცა უბნებში ადამიანებმა სული მოითქვეს. ამაზეა საუბარი. ერთმანეთის პატივისცემაზე არის ის რაც ის ბუნებრივია ამ შემთხვევაში ეს მოხდება კანონის ძალით. კარგით, მოდით, როდესაც თქვენი ეს კითხვა მაქვს, როდესაც თქვენი ქართული ოცნების დედაქალაქის მერობის კანდიდატი ამბობს კახაკალაძე, რომ თბილისის ღამის ცხოვრება უნდა განვითარდეს, ეს რამდენად არის შესაბამისობაში აი ამ რეგულაციასთან, როგორ ფიქრობთ თქვენ? აბსოლუტურად ჯდება აი ზუსტად ამ იდეაში, რომ ღამის ცხოვრება არ ნიშნავს, რომ ღამის ცხოვრებით შეწუხდეს სხვა ადამიანი. ღამის ცხოვრება ნიშნავს ინდუსტრია შესაბამის, რომელიც იქნება კანონის ჩარჩოში განვითარებული და ისე განვითარდება, რომ არ შეექმნება და არ დაირღვევა სხვა ადამიანის უფლებები. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ მაგალითად, ჩვენ მოგვაქვს მაგალითები, აი ბერლინის მაგალითი, რომელიც არის კლასიკური მექა არის საკლუბო ცხოვრების და ღამის ცხოვრების ბერლინი, მაგრამ ნებისმიერ კლუბთან, რომ სანამ არ შეხვალთ შიგნით, საერთოდ ვერ გაიგებთ, რომ იმ დაწესებულებაში მუსიკა უკრავს, ან თქვათ რაღაცა ისეთი რამე ხდება, რაც თქვათ არის ღამის ცხოვრებასთან. მაგრამ ეს ხდება იზოლირებულად, ისე რომ სხვა ადამიანის უფლება არ იყოს დარღვეული. ამიტომ ეს კონცეფცია, ბატონი კალაძის კონცეფცია, ზუსტად ჯდება აი ამ ნორმებში, რასაც ქვია, თქვათ სანქცია და თქვათ ნორმების გადაჭარბებაზე დაიჭრა. ამას თვითონაც აღიარებს და ეს არ შექმნის პრობლემას, მინდა გითხრათ და ეს იქნება ისე გაკეთებული, რომ სხვა ადამიანის იმ ადამიანების უფლებები იქნას დაცული, ვისაც არ უნდა მაგალითად ღამის ცხოვრება არ აინტერესებს და უბრალოდ ზინავს ღამე. ქართული ოცნების წარმომადგენელი პასუხობდა ჩვენს კითხვებს. მადლობა მას. ჩვენ ახლა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელთან რომან გოცირიძესთან ვინაცვლებთ. გამარჯობა რომან, მადლობა რომ იღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. თქვენ როგორ შეაფასებთ აი ამ კანონმდებლობას, ახალ რეგულაციას, არის თუ არა ის უფრო მეტი პოზიტივის მატარებელი, ვიდრე ნეგატივის? ნეგატივი გამოიკვეთა კონკრეტული მეწარმეების მხრიდან, რომლებიც არ ეთანხმებიან ამ რეგულაციას და ამბობენ, რომ ეს ყველაფერი მათ ფინანსებს, მათ მოგებას შეზღუდავს. მოგესალმებით. ეხლა თქვენ ელოდებით ოპოზიციის პასუხს, რომ ეს აუცილებლად იქნება საწინააღმდეგო? არა, სულაც არა. მე ამ შემთხვევაში შეიძლება ძალიან გამიხარდეს თუ კი თქვენ ამ პოზიციას დაეთანხმებით, ვინაიდან იმიტომ არა რომ თქვა ოპოზიცია და ხელისუფლება ერთმანეთს დაეთანხმება, არამედ იმიტომ რომ ხმაური ყველას აწუხებს ამ ქვეყანაში და უმრავლესობა ამ პრობლემით წუხდება. მიპასუხეთ თუ შეიძლება. აბსოლუტურად სწორად ბრძანებთ, ჩვენ ვართ ოპოზიცია, რომელიც ყოველთვის დაუჭერს მხარს სწორ ინიციატივებს და არასდროს არ დაუჭერს მხარს იმ ბევრ ცუდ ინიციატივას, რომელიც მოდის საპარლამენტო უმრავლესობის მხრიდან. ჩვენ დაუჭირეთ მხარი მაგალითად თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონს, ისევე როგორც კენჭისყრისაც ამ კანონსაც დაუჭირეთ მხარი, მიუხედავად იმისა, რომ მქონდა გარკვეული შენიშვნები ამ კანონთან დაკავშირებით და განსაკუთრებით თამბაქოს კონტროლთან დაკავშირებით. არსებითად ვინაიდან ჩვენ მგონია რომ ეს არის სწორი, ამიტომ ჩვენ თვალ დავხუჭეთ თუნდაც იმ ზოგიერთ განსხვავებაზე და უთანხმოებაზე, რომელიც იყო ამ კანონის მიღებისას და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის კარგი კანონი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ის იმუშავებს. ბუნებრივია ეს ერთბაშად უმტკივნეულად ვერ ჩაივლის, მაგრამ პირველივე სასიამოვნო ინფორმაცია მე ჩემი ასე ვთქვათ თავისთვის დავიჭირე ის, რომ დღეს Facebook-ში ვკითხულობდი, რომ ჩვენ სუბანში და არა მარტო ჩვენ სუბანში, შეიძლება მთელ თბილისში დადიან ხოლმე დილაუთენია 6-7 საათზე ხელში მეგაფონი უჭირავდა, ეძახიან რომ ჯარც ვიბარებთ, რადიატორებს ვიბარებთ, გსმენიათ ალბათ. და აი დღეს Facebook-ზე დაიწერა, რომ ასეთი მანქანა უკვე მეგაფონებით კი არ გადის, არამედ დიდი
უზარმაზარი ბანერი აქვს და სადაც წერია რომ ჯარს ვიბარეთ, რაღაცას ვიბარეთ, ძველ მაცირებს ვიბარეთ და ტელეფონია. ანუ პირველი ასე ვთქვათ რეაგირება ამ კანონისა იყო ის, რომ ადამიანებმა ჩათვალეს საჭიროდ რომ კანონი უნდა იყოს დაცული. ბუნებრივია, რომ კანონი დაცული იქნება ამავდროულად ადმინისტრაციული დარგის წესით და სიახლე სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ თუ კი თქვენ მეგისმენთ ახლა თქვენი შეკითხვა რომ ესეთი კანონი ხომ არსებობდა მანამდეც, დიახ იყო, მაგრამ ამ შემთხვევაში კანონდარღვევების ასე ვთქვათ დეფინიცია არ იყო, ჯარიმების ოდენობა არ იყო და გათვლილი ხმაურის ასე ვთქვათ სიმძლავრე, დეციბალები და გარდა ამისა არ იყო გამოკვეთილი თუ ვინ და რა ტიპის ადმინისტრაციული სამართალდარღვევა იყო და ვინ იყო ამ სამართალდამოყების აღნიშნული თუ დამფიქსირებელი და ამ შემდეგ. ამიტომ ეს არის კარგი ინიციატივა. იყო გახსოვთ ყველა წინააღმდეგი იყო იმისა რომ ეს კამერები არ უნდა გაეკეთებინათ საქართველოში ამბობდნენ რომ ეს რაღაც არ არის ჩვენი ტრადიცია, მაგრამ აღმოჩნდა რომ ეს არის ძალიან კარგი, უამრავი ადამიანის სიცოცხლე გადაარჩინა. ხო და ეს არის კულტურის ნაწილი. სხვა შეს მე უკრაინაში ვიყავი ერთხელ აეროპორტიდან როდესაც გამოვედი, მექანიკურად გავიკეთე კამარი და ტაქსის ძღოლმა მითხრა რომ ქართველი ხართ, მე ვუთხრა ქართველი ვარ, აბა სახეზე არ მეტყობენ მეთქი არა, რა ზეგეთყობა კავკასიელები. ერთმანეთს გვაამბობთ, აი ასე რაც თქვენ გააკეთეთ ქართველები იქცევიან ჩვენთან უკრაინაში არ არისო. ასე თქვა სავალდებულო კამრის წარება. ანუ რაღაცას ნელ-ნელა შემოდის ასე თქვა ჩვენ ჩვევაში და ხმაურსაც ასე ადათობიან ეშველება. ბუნებრივია თქვენ ახსენეთ ბიზნესი. დიახ, აი მე მაინტერესებს თქვენ რა შეგიძლიათ უთხრათ იმ მეწარმეებს ბატონ რომან, ვინც აპროტესტებს ამას და ვინც ამბობს რომ გავა ბაზრიდან ასეთი ფრაგმენტებიც მოვისმინეთ, ვთქვათ აღმაშენებლის გამზირზე იყო კონკრეტულად რამდენიმე ასეთი შემთხვევა, რომ ეს მათ არ აწყობთ. აი რა არსებობს, რა შეთავაზება, რა რეკომენდაცია მათთვის. ფაქტია რომ მათ უნდა დაიცვან ეს კანონი. მოჯერეთ ვთქვა რომ თვითონ ადამიანები იყვნენ დაუცველი, ყოველ ჩემი სახლის თავზე კურსტრიდან ლამის ყოველ მეორე დღეს დაბადების დღეების ფეიერვერკებს ისვიან და ვისაც ოჯახში პატარა ბავშვი ყავს, წარმოგიდგენიათ რა ხდება, ბომბები გასკდება თავზე, ღამის 12 პირველ საათზე და ეს შეწყდება ძალიან კარგია და ბევრი ადამიანი დაუცველი იყო მაურისაგან, არა მარტო მუსიკისა და ძირითადად მუსიკასთან არის გაიგივებული, თუმცა სხვა ტიპის ხმაური, როგორც არის თუნდაც სამუშაოები ღამე-ღამის სამუშაოები და ასე შემდეგ, ასე რომ პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ეს მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილს მოსწონს და სწორი გადაწყვეტილებაა. რაც შეეხება თავად ბიზნესს, სადაც ქვეყანა რა თქმა უნდა ტურისტული ქვეყანაა, შევარდნაძის მმართველობის ბოლო პერიოდში 2003-ში საქართველოში იყო 340,000 ტურისტი და აქედან ძირითადად ვიზიტორები იყვნენ, ანუ ტურისტიც არ ერქვამათ აზერბაიჯანიდან და სომხეთიდან დილით შემოვიდნენ და საღამოს წავიდნენ. წლის ბოლოს იქნება 7 მილიონი ტურისტი. და რა თქმა უნდა, 7 მილიონი ტურისტი ბუნებრივია, რომ თბილისსაც დაეტყო და ბარებში და ღამის კლუბებში იქნება ცხოვრება, მაგრამ მათ მოუწევთ ამ კანონთან შეგუება გარკვეული ხარჯების გაწევა, ისევე როგორც მოსახლეობასაც მოუწევს ამ კანონთან შეგუება, რომ თბილისი ცოცხალი ქალაქი გახდა, შარდენი ვერაზოს ვერ იქნება საძილე უბანი და არავინ ასე ვთქვათ ამას სამომავლოდ უკვე არავინ არ იყიდის იგბინას იმის გამო რომ იცხოვროს. ნელ-ნელა თუნდაც შარდენზე მეორე მესამე საფუძვზე დღეს ვინც ცხოვრობს, ორმაგად გაყიდის, როცა უკვე კომერციული ინტერესი უფრო მეტად გაიზრდება და წავა და სხვაგან იცხოვრებს. ამიტომ რა გარკვეული ასე ვთქვათ მობილობა უკვე მოსახლეობასაც შეეხება და ბუნებრივია რომ თქვენ მარჯანიშვილი ახსენეთ იქ ბარები თუ ამბობენ წავალთ შემოვა რომელიც ნაკლებად ხმაურია ასე ვთქვათ კლიენტებზე იმუშავებს. საბაზო ეკონომიკა ყველაფერს თავის ადგილს მიუჩენს. თუმცა ძალიან ხისტი მოქმედებაც არ არის საჭირო და თანდათანობით უკვე მოსახლეობა და ბიზნესიც შეეჩვევა რაღაც კომპრომისები იქნება, როდესაც ადამიანები გამდიდრდება და ასე ვთქვათ ეკონომიკა უფრო სხვა ტიპის იქნება, უფრო ადვილი იქნება მობილობა და თბილისში გაჩნდება ნამდვილად ღამის ცხოვრების ცენტრები და არა ის როგორც კალაძე რომ სელფი რომ უჭირავს ხელში და რომ ატყუებს ხალხს რომ ჩვენ შევქმნით ღამის ცხოვრებას. თბილისში შეიქმნა ღამის ცხოვრება და სხვადასხვა სანამ კალაძე ამ ინიციატივას ღამის ასე ვთქვათ თბილისის ინიციატივას გაახმოვანებდა, ჩვენ პარტიაში გვქონდა ძალიან სერიოზული მსჯელობა და ღამის თბილისის კონცეფცია ჩვენ გვაქვს შემუშავებული. მე არა ვარ ასე ამ ღამის ასე ვთქვათ ცხოვრების მცოდნე, მაგრამ ეხლა ძალიან ბევრი რამ ვიცი. მე ვიცი რომ საქართველოს არის ერთ-ერთი მოწინავე ასე ვთქვათ ელექტრონული მუსიკის ცენტრი ევროპაში. მე არც ვიცოდი სად არის ეს ბასიანი და კიდე რაღაც ფაბრიკა და რაღაც სხვა ერთი კვირის იმ ფაბრიკაში, რომელიც არის ძალიან ლამაზი კოხტა და დიზაინითა და რაღაც ევროპული ალტერნატიული ყაიდის დასასვენებელი ცენტრი ძველი ქართლის ტერიტორიაზე. ჩვენი პარტიის წევრები ვიყავით რამდენიმე, თუმცა ძალიან ბევრი ახალგაზრდა იქ დადის და მე პირადად მინდოდა შემესწავლა აი ესე ვთქვათ თბილისის ღამის პოტენციალი.
ევროპის ბერლინისა და სხვა ქვეყნის კონკურენტები ხდება თბილისი მუსიკალური ღამის ცხოვრებით და ეს მოიტანა სწორედ უსაფრთხო ქალაქმა იმ რეფორმებმა რაც ჩვენ გავაკეთეთ რომ გარემონტდა და აშენდა ძველი თბილისი აშენდა ახალი შენობები ღამით იმ ძველ პერიოდში ქუჩაში გძარცვავდნენ და ძალიან კარგად გვახსოვს რამდენი უცხოელი და ერთი რუსი მსახიობი აგერ რუსთაველი თეატრის წინ შუბა გახადეს და დაიჭირეს როდესაც ქვეყანაში არის ასე ვთქვათ კრიმინალი დამარცხებული ქურდები და ასე შემდეგ ღამის ცხოვრებამ თავის თავად აღმოცენდა და არა ის რომ რაღაც მერობის კანდიდატი იტყვის რომ ეხლა მე ღამის ცხოვრებას განვითარდა ღამის ცხოვრება რა თქმა უნდა საჭირო არის ქალაქგარეთ მუსიკალური ზონების შექმნა ჩვენ ამ კონცეფციასაც ვიხილავთ იდეალური ვარიანტი მაგალითად ჩვენ თქვით თუმცა დღეს გვიანია ეგ სამხედროები არიან ყოფილი კომკავშირული ქალაქი ბოლიზნელა და თელეთი წარმოვიდგენიათ რომ აი ასე მთაზე ლამაზი ქალაქიდან მოშორებული ცენტრი სადაც იქნება ღამის სიცოცხლესაც ჩამოვარდნენ ტურისტები ასევე შეიძლება გაკეთდეს თბილისის ზღვაზე ან სხვაგან ამიტომ ხელისუფლების ხელშეწყობა არის ის რომ მოაწყოს ინფრასტრუქტურა მივიდეს იქამდე მეტრო იყოს ასე ვთქვათ ტრამვაი იყოს ადვილად მისასვლელი ანუ კომუნიკაცია იყოს წყალი და ცხოვრებისათვის ღამის ცხოვრებისათვის ისეთი პირობების შექმნა, როცა ბიზნესი თავად უკვე მოახდენს იქ თავის განვითარებას და მოსახლეობასაც არ შეუშლის ხელს. ასე რომ ჩვენ გონია რომ ეს არის კარგი კანონი, მოსახლეობაც შეეჩვევა, ბიზნესიც შეეჩვევა, იქნება კომპრომისი და ჩვენ ყველა კარგ წამოწყებას დავუჭერთ ხარს, თუმცა არასდროს არ დავუჭერთ ხარს მოსახლეობის მოტყუებას და პოპულიზმს, როდესაც ახლა ამბობენ რომ ხრუშოვკებს და ანგრევენ თურმე და ყველა ხრუშოვკის მაცხოვრებელი გადავაფეშენებული ბინაში ტყუილია ეს. ეს უბრალოდ ღამის ცხოვრების აი ამ კალაძის მიერ გავრცელებულმა ასე ვთქვათ ერთ-ერთმა საფრთხო არ გამახსენა. მადლობა. ბატონ რომან გოცირიძე ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი იყო ჩვენთან ახლა ხაზზე. ჩვენ რეკლამის დრო გვაქვს, რეკლამის შემდეგ იგივე თემით დავბრუნდებით. ამ შემთხვევაში ბიზნესში ჩართულ ადამიანს უმასპინძლებთ მაია სიდამონიძეს სასტუმრო ტერასას მმართველი დროებით. ჩვენ დავბრუნდით ეთერში მაია სიდამონიძეს სასტუმრო ტერასას მმართველი გამარჯობა ქალბატონო მაია მადლობა ეთერში სტუმრობისთვის მაინტერესებს როგორ შეხვდით თქვენ როგორც ბიზნესის წარმომადგენელი და ერთ-ერთი აქტიური სასტუმროს მეპატრონი სადაც რესტორანიც არის განთავსებული სადაც დაბადების დღეები იმართება საიდანაც არის ფოიერვერკები პიროტექნიკაც გამოიყენება აი ამ ახალ რეგულაციებს რომელიც გარკვეულწილად კონკრეტულ მიმართულებებში ზღუდავს საქმიანობას მოგესალმები ნინო მივესალმები თქვენს მაყურებელს ჩემთვის აბსოლუტურად გასაგებია წინასაარჩევნო კანონმდებლობა ორივე პარტიისთვის ძალიან მომგებიანია და ურთიერთგაგებაც აქედან გამომდინარე გასაგებია, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერი სახელმწიფო მოხელისთვის და პარლამენტის ნებისმიერი წევრისთვის კანონმდებლობა როცა მუშავდება, უნდა იყოს ორიენტირებული ყველა დაინტერესებული პირის ინტერესების გათვალისწინებით. ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ გასართობი ინდუსტრიის და ბიზნესის ინტერესები საერთოდ არ იქნა გათვალისწინებული. მე ვემხრობი იმას, რომ დღევანდელ დღეს მოსახლეობას აწუხებს ხმაურის პრობლემა და უნდა არსებობდეს გარკვეული რეგულაციები, თუმცა ეს კანონმდებლობა არის, მე ვფიქრობ, ხისტი და გარკვეულწილად ბევრ კითხვებს იწვევს და აღსრულების შემთხვევაში ჩვენ დავწმუნდებით, რომ ეს არ არის სრულყოფილი კანონმდებლობა. მაგალითად, იქ წერია, რომ საცხოვრებელი და საზოგადოებრივი შენობა ტერიტორიების ადგილებში არის ეს ზონები იდენტიფიცირებული რეალურად თუ არ არის და ამ შემთხვევაში როგორ ხდება გადაწყვეტილებების მიღება. თუ მაგალითად იგივე მაღალი დონის კლუბს აქვს იმის საშუალება, რომ ტექნოლოგიურად უზრუნველყოს ხმის იზოლაცია პატრულის გამოძახების შემთხვევაში პატრული დეციმელებს ზომავს გარეთ თუ კლუბის შიგნით, სადაც ბუნებრივია არის ხმაური. მეორეს მხრივ ეს ნორმები და დეციმელები საიდან არის აღებული სამუშაო ჯგუფებში ჩართული იყო მხოლოდ მოსახლეობის რაღაც გარკვეული ნაწილი თუ ასევე სტეიქჰოლდერები ამ ბიზნესის უშუალოდ გასართობი ინდუსტრიის. დღევანდელ დღეს იგივე საკურორტო ზონებზე ავიღოთ ბათუმი, ავიღოთ ანაკლია, ნებისმიერი სადაც ტურისტი ჩადის ადგილობრივიც და საერთაშორისო ვიზიტორიც ყველა არის ორიენტირებული გართობაზე, ასევე დასვენებასთან ერთად. რამდენად მათი ინტერესებიც არის გათვალისწინებული და გავართ თუ არა რეალურად იმ საშიშროების წინ, რომ 11 საათზე ყველამ უნდა დავიძინოთ ვისვენებ თუ ერთობით. მოკლედ იყო შესაძლებლობა მეტად დაცულიყო ბიზნესის ინტერესი თქვენ ფიქრობთ და ეს არ მოხდა, თუმცა უმრავლესობის წარმომადგენლებმა ჩვენ გითხრა რომ
იყო შეხვედრები, იყო ჩართულობა მაქსიმალურად და ეს არის ის მაქსიმუმი, რაც მათ შეძლეს რომ გაეთვალისწინებინათ. შეხვედრები მე ვფიქრობ იყო მხოლოდ და მხოლოდ იმ ნაწილთან, რომელსაც აწუხებს ეს პრობლემა, მაგრამ იგივე გასართობი ინდუსტრიის წარმომადგენლებთან მე ეჭვმეპარება, რომ ყოფილიყო რაიმე კონსულტაცია, იქიდან გამომდინარე, რომ რამდენად იყო რეალურად მათი მოთხოვნები გათვალისწინებული. ან თუნდაც თუ ამბობენ, რომ მომავალში იქნება სპეციალური გასართობის ზონები, ან ინფრასტრუქტურა მოწყობილი, ხომ არ ჯობდა, რომ ჯერ ეს გაკეთებული იყო, იმიტომ რომ სერიოზული საფრთხის წინაშე ვდგავართ, რომ რეალურად ყველა კლუბი, ვინც ღამის გართობაზე არის ორიენტირებული ბარია თუ გასართობია, ასე ვთქვათ, ბიზნესი, დაიხურება უახლოეს მომავალში, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან კარგად ვიცით, რომ 11 საათამდე ისედაც არავინ არ მიდის ასეთ დაწესებულებებში. კანონმდებლობა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ იყო საჭირო, იმიტომ რომ მოსახლეობის ინტერესების და უფლებების დაცვა არის მნიშვნელოვანი, მაგრამ ასევე უნდა ყოფილიყო გარკვეულწილად რაღაც გამონაკლისები გაკეთებული, რომელიც ბიზნესაც მოერგება და დღევანდელ მაგალითად, აი როდესაც თქვენ საუბრობთ გამონაკლისებზე, იქნება უფრო მეტად ეს ნორმები და დეციმელები რამდენად მისაღებია თუნდაც იმ კონკრეტული ბიზნესებისთვის. აღსრულების პერიოდში გარკვეული კითხვები იბადება, რანაირად ზომავს პატრულის წარმომადგენელი და იმიტომ დღევანდელ დღეს როცა ბერლინი მოყავთ, მაგალითად ბერლინში ღამის კლუბებში დახურულ სივრცეში გამოიყენება ესეთი აკუსტიკური და ხმის იზოლაციები, რომ რეალურად გარეთ კი ბატონო არ გადის ხმა, მაგრამ ასეთი ტიპის ტექნოლოგიების გამოყენების შემთხვევაში პატრულმა თუ მივიდა და შიგნით გაზომა დეციმელების რაოდენობა ცოტა არაადეკვატური იქნება ესეთი კანონმდებლობა. დაზუსტება აკლია ამ კანონმდებლობაში, შეიძლება უფრო მეტი სიზუსტე ყოფილიყო და თქვენ ფიქრობთ, რომ გათვალისწინებაც ინტერესის მეტად შეიძლება და რასაც უნდა შეწირო და პრინციპში გამოდის მაინც რომ აუგრძალო ყველა დაწესებულებას ღამე მუსიკა და 11 საათზე გამართო ყველა დაიკეტება. აქედან გამომდინარე ამ ეკონომიკური და ბიუჯეტში შედის რეალურად ფული ამ კონკრეტული ბიზნესებიდან, ამიტომ მათი ინტერესების არ გათვალისწინება ვფიქრობ, რომ ძალიან ასე ვთქვათ არამომგებიანი არის ჩვენი ხელისუფლებისთვის. თქვენ ფიქრობთ მაინც რომ ამას ექნება ნეგატიური შედეგი ბიზნესისთვის და მასიურად ექნება ეს არ იქნება მხოლოდ თქვათ იქ ელექტრონული მუსიკის მოყვარულთათვის შექმნილი კლუბების შემთხვევაში თუ ცნობილი რაღაც დიდი რესტორნების შემთხვევაში ეს შეიძლება იყოს მასიური თქვენ ფიქრობთ? ფიქრობ რომ ეს შეიძლება იყოს მასიური, იმიტომ რომ ერთი არის რომ მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს შეიძლება ხმაური აწუხებდეს, ზოგ შეიძლება უბრალოდ ახირება კონდეს ასეთი რომ ყოველ წუთში ერთხელ პატრულს გამოუძახოს, იმიტომ რომ ვიღაცის სიცილი აღიზიანებს და მე მქონდა ეს ერთ-ერთი ესეთი მაგალითი რომ მეზობელს უბრალოდ ვიღაცის სიცილი აღიზიანებს და იმიტომ რომ მუსიკა არ იყო ფიზიკურად იქ, ამიტომ აი ასეთი ტიპის ჩივილებს როგორ მოელება და კანონმდებლობით როგორ დარეგულირდება, მე არ ვიცი. მეორე ძალიან კარგად ვიცით, როგორი ქვეყანა ვართ და თუნდაც იგივე ბელიაშვილის ქუჩაზე არსებულ რესტორნებში რა ღრეობები და რა ფორმით მიმდინარეობს, მარტო ელექტრონული მუსიკის, ასე ვთქვათ, დაინტერესებული ადამიანები და ბიზნეს მოთამაშეები აქ არ ზიანდებიან. ასევე არის ტურიზმი, იმიტომ რომ რეალურად დღეს საერთაშორისო მედიაში აქტიურად იწერება ჩვენს ელექტრონული მუსიკის, ასე ვთქვათ, ობიექტებს ძალიან ბევრი კარგი სტატიები, თუმცა ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ეს კონკრეტული მიმართულებას დაზიანდება ივენთებისთვის და ფესტივალებისთვის ჩამოსული ტურისტები თუ 11 საათზე დააძინა, მე ვფიქრობ, რომ ნამდვილად ეს ქვეყნის ტურისტული ინდუსტრიის თქვენ ფიქრობთ, რომ ეს შეზღუდვა მაინც დაძინებისკენ მოწოდება 11 საათზე 11-მდე. არ შეიძლება რომ იყოს ხიზლად და თან გაერთო და თან ჩუმად გაერთო, ეს არ გამოდის. ბათუმში ბულვარში თუ გამოირთო 11 საათზე რეალურად მუსიკა, ამ შემთხვევაში რანაირად შეიძლება იქ ჩასული ტურისტი გაერთოს. გასაგებია რომ ბევრს დასვენება უნდა, მაგრამ რაღაცა ალბათ ოქროს შუალედი უნდა მოიძებნოს, სადაც გარკვეულწილად ორივე ნაწილი წავა და ორივე მხარე რაღაცა კომპრომისზე, მაგრამ მიიღწევა შეთანხმება და არ დაზიანდება მკვეთრად რომელიმე მხარე. მადლობა მაია სიდამონიძეს, სასტუმრო ტერასას მმართველს, რომელიც პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს და გვიზიარებდა თავის პოზიციას. მე იმ თემას უბრუნდები, რითიც დავიწყეთ დღეს ამბბეი 4-ზე, შინაგან საქმეთა სამინისტრო ადასტურებს ინფორმაციას, რომ ფონიჭალაში ჩატარებული სპეცოპერაციის შედეგად ნარკოტიკების რეალიზაციის ბრალდებით ერთი ადამიანია დაკავებული. სამინისტროში ამ ეტაპზე არ აკონკრეტებენ თუ რა რაოდენობის ნარკოტიკული საშუალებებია ამოღებული დაკავებულის ჩხრეკისას, როგორც დასაწყისშიც გითხარით, ამ სპეცოპერაციას ტელეკომპანია Pirveli ექსკლუზიურად აშუქებს თავის Facebook გვერდზე, თუმცა საინფორმაციო გამოშვება უკვე პირდაპირ ეთერშიც ძალიან მალე 9 საათში შემოგთავაზებთ უკვე 20 წუთში უფრო სწორად უფრო მეტ დეტალს ამ სპეცოპერაციის შესახებაც და იმ სპეცოპერაციის შესახებაც, რომელიც აღმაშენებლის ხეივანში უკვე დასრულებულია. მე გემშვიდობებით 20 საათამდე გმადლობთ.